სამინისტროს საკონტრაქტო სამხედრო მოსამსახურეები საკონტრაქტო სამსახურის თვითნებურად შეწყვეტის შედეგად დაკისრებულ პირს საგამტეხლოსაგან თავისუფლდებიან. გადაწყვეტილება საერთო ჯამში 1205 პირს შეეხება, რომლებსაც 2014 წლიდან დღემდე დაახლოებით 14.160.000 ლარიანი ეგრეთ წოდებული სახდელი დაეკისრათ. თავდაცვის სამინისტროს მიერ ინიცირებული დადგენილების პროექტს მთავრობა მხარი დაუჭირა და ის საკანონმდებლო მაცნეში გამოქვეყნებისთანავე ამოქმედდება. თავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება განპირობებულია სამხედრო მოსამსახურეთა მიმართ თანადგომი და ჰუმანიზმის პრინციპით, თუმცა თავდაცვის სამინისტრო განმარტავს, რომ აღნიშნული აქტი ერთჯერადია და ის სისტემატიურ ხასიათს ვერ და არ მიიღებს.